რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია აქტიურ ფაზაშია. გზის საფარის მოწესრიგების სამუშაოების პარალელურად ფეხით სავალი ნაწილის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. სამუშაოები ქუთაისის მერმა გიორგი ჭიყვარიამ და მერის მოადგილემ იუზა უგულავამ საკრებულოში უქიმერიონის მაჟორიტარ დეპუტატ ამირან კოპალეიშვილთან ერთად დაათვალიერა. ქალაქის მერის განცხადებით ქუჩაზე გზის საფარის პირველი ფენის დაგება დაახლოებით ორ კვირაში დასრულდება, რის შემდეგაც მოძრაობის აღდგენა შესაძლებელი გახდება. რუსთაველის ქუჩის სრული რეაბილიტაცია ზაფხულის ბოლომდე დასრულდება. სამუშაოებისთვის რეგიონული განვითარების ფონდმა 4 მილიონამდე ლარი გამოყო. გზის საფარის სარეაბილიტაციო სამუშაოებს შეპესე ორიენტირი ახორციელებს. დაახლოებით ორ კვირაში დაიგება პირველი პირი ასფალტის საფარი, რის შედეგადაც ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ მოძრაობა აღვადგინოთ ამ ქუჩას. პროექტი გახლავთ დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე ღირებულების, ის მოიცავს რუსთაველის ხიდიდან ტყვიის ძეგლამდე ქუჩის რეაბილიტაციას, სამიაღლის რეაბილიტაციას და ასევე ფეხიცავალი ნაწილების რეაბილიტაციას. სამუშაოები აქტიურ ფაზაშია, როგორც შემსრულებელი კომპანიის ხელმძღვანელი გვეუბნება. პირველი ფენა, პირველი საფარი, ასე რომ ვთქვათ, დაახლოებით 2-3 კვირაში აქ უკვე დაიგება. პირველი ფენა მოგცემ საშუალებას, რომ სისუფთავე იქნება და დანარჩენი და ესე რომ ვთქვათ, სრულად დასრულდება, რამდენადაც ფირმის ხელმძღვანელობა გვეუბნება ზაფხულის ბოლომდე და მივიღებთ სრულად რეაბილიტირებულ კეთილმოწყობილ რუსთაველის ქუჩას.